გოდერძი ჩოხელის ოჯახი მწერლისა და რეჟისორის სახლ-მუზეუმის გასაკეთებლად დაფინანსებას ელოდება. სახლ-მუზეუმი სოფელ ჩოხში იმ სკოლაში უნდა მოეწყოს, სადაც თავად გოდერძი ჩოხელი სწავლობდა. ამ დროისთვის იქ საშუალო სკოლა აღარ ფუნქციონირებს. ამ შენობის შემხედვარე ძნელად დაიჯერებს, რომ აქ ოდესმე სკოლა იყო. მრავალი წელი აქ გაკოტილი არ ჩატარებულა. ჩოხში ერთადერთი მოსწავლე ცხოვრობს და სკოლის საჭიროება არც არის. სწორედ ამიტომ გოდერძი ჩოხელის ყოფილი სკოლის შენობაში მისი სახელობის სახლ-მუზეუმი გაკეთდება. აი ამ ფოტოზე გოდერძია გადაღებული თავის სკოლასთან და რაღაც თითქოს სიამაყით გვიჩვენებს თავის საყვარელ სკოლას. გოდერძი ჩოხელის გარდაცვალების შემდეგ სკოლის შენობაში სახლ-მუზეუმის განთავსების ინიციატივა დუშეთის გამგეობას ეკუთვნის. იდეას სიხარულით შეხვდა მწერლის ოჯახი. შენობა ოჯახის საკუთრებაში უნდა გადასულიყო, თუმცა გამგეობის ინიციატივის სისრულეში მოყვანას ოჯახი დღემდე ელოდება. ძალიან კარგი იქნება, თუ აი 2 ოქტომბერს, როცა ეხა გოდერძის დაბადების დღე იქნება ამ წელს, ვთქვათ, მოესწრება და რაღაც მაინც გაკეთდება ისეთი, რომ იქ ადამიანებს, ჩვენს ოჯახს, მეგობრებს, ახლობლებს შეეძლებათ მისვლა. მუზეუმის მშენებლობის დაწყებას ელოდება ჩოხში დარჩენილი რამდენიმე ოჯახი. მათ იმედი აქვთ, რომ ეს ფაქტი ხეობას გამოაცოცხლებს და საცხოვრებლად ქალაქში გადასულ ჩოხელებს უკან დააბრუნებს. სოფელი თვითონ ახლა თავისი მიზაბარაზ გააკეთებს. თუ გამგეობა მან რაიონმა, ან ჩვენმა გამგებელმა და მამასახლისმა რაღაცა არის ზრუნა. ამ სოფელში და ამ შენობაში გადაიღო გოდერძი ჩოხელმა ლუკას სახარება. გადაღების პროცესი გიორგი ციკლაურს დღესაც კარგად ახსოვს. ბავშვები ვიყავით ჩამწკლივებული. მე მღვდელი ყავდა იქ მსახიობ მოყვანილი, ჩამოვიდა, კაკლიანი ხელები მქონდა რა და რატო გაქვს ესეთი ხელები სახაზავ ჩამარტყა ხელებში. კაი პერიოდი იყო რა. არის ხელნაწერებიც ოჯახში, არის ფოტომასალა კიდევ, რაც შეგვეძლება გადავცემთ ყველაფერს იმ მუზეუმს უსასყიდლოდ, რა თქმა უნდა. დუშეთის გამგეობაში აცხადებენ, რომ ჩოხელების ოჯახისთვის შენობის ჩუქების პროცესი დაწყებულია და მალე დასრულდება. თუმცა რათა ხებით აშენდება მუზეუმი, ჯერჯერობით გაურკვეველია.